Так, Лауга, мерджобе, и Кавказский сетер Шиетко и Нидро. Реклама Шендек Даги Брундит. Даги Брундит. Упа, Георгий Кекелидзе. Кирац, Георгий Кекелидзе, да и Нишна, Эрумной библиотеки с директора. Сул, рагац, цигне без гаршемо, да, рагац, цигне без греуле, без алинга, активу, без хореба. Алинга, Санчиру, Аристанец. Тугави туалисинитром, чуен визите будет хвалани, цигне бита, цигне без китхуй, чуен нишвиле би, укве, цалиангве бутвиен, айам не мартуле би. Цигне там, бауши да, своя сарис проблема, серьезная проблема, да. Рац, и рац, и ола перед, цигне там не марте баши кесте, ба, пикро, цалиан актуалу, ве, цалиан саджируари. Тунца, не пикро, про майц, Игри, майнск, ходят за гамцели, були сашуале, ба им стуисром миго информация, да, арам холод информации, смисла, как бы там, эртерти, касарто, биари, да, мы, вагайте, кампир, то туминда, аутлевет, экстравики, то джерти, раме, вервизине, сана, варцавики, хаунда, цавики, хаунда, мере, чамедзине, ба, мере, тум, юдивар, сад, меда, сашуале, ба, тарак, смисла, ба, сгуази, юдивар, тум, таши, аутлевет, цигни, уда, цавико, шеса, ба, мисят, мы, пикро, происари, холлазе, первый раз говорю, да, вот, энергетик, цигнс, майнц, им, тависпали, дрозис, касат, арабла, тарацка, как сминишне, махол, мехо, и кинос, уреба, цигнис, китхуа, хо, спортиц, да, кабеба, да, сышим, дек. Мы, пикро, про, залиен, дори, да, мне, си, дам, арам, холод, чет, шефи, закон, спорти, и кнеба. Арам, спорти, чуди. Моди, Георгий, джерп, ида, да, еще не темит ставит, вот, да, еще, да, как бы, сауброд, когда залием, нишне, лаван, темерзе. Эй, сари, у кого мы сами цигни? Хочешь, ромели, скаму? Ара, у кого мы рамдени хатце, а маграм, ну, бестселлерс, радше, хеба, мы оре цигни, ара. И тира, бестселлери, их, ашкарат, гурули, три уреби, и митарону, хвелам, айк, итхада, мемгори, хвела за гаки, два цигни, цико, нам дурак. Мы уки, дебло, бишь, история, ши, хвела за гаки, два цигни, осакартолоши, рацалинг, аргия, им твоя, сазвишит, ара, мы не знаем, что чеми цигни, а рамет зогада цигни, а уцелевок на кахте с модури, цален убрало ми же зизгамо, чуен замета тхес, кхека наши, чирдеба ганатлеба, и сарис гарда уваль ми оцему луба, им тором схва данар ченис перо, и бираза цина стумари са убробта, ан схва стумреби и са убребе наци, и путу небам холод ганатлеба, схва схва тема, он не бревья, да схва схва саки тхтан ми мартебеш мерхуэла пери, арис кондесиребули цигнши, ану цоднис, цели лобитик зит када цели с твалса зрист. Схвана ират черджиробит, схва модели, как сугрюлом вермой пикр. Амитомат, цигнис, вигацам шейлеба селфи када игос, вигацам шейлеба мацивар-зе дадос, да, асе гауциос популярубам, товарияром цигни игос актуалури, да, цина планзе цамоцаевули. Амитомат, мы эс ишвият шем тхуару, зесац, мы мивесалмеби сакутари цигнис популярубам, стори согада теха сакутар тавис саубаре арари, гарги амбро. Ахали цигни, ори тавгада савали, ра жанри цигни, эсари... Эс уко романи, а, канцхорбит цина, ткуат периодис, на цармой бебезган, у меня здесь поэзия, не сей стика его. Эсарис, от моздати энцлебита сацхизе, ану им период зе, у меня сгода чуенганс вокскамов лили, да, эсарис история адамиензе, у меня сагутар тавши эбрзвис эртим хривит куат интеллектуалур сацхиз, да, меорем хривит куат криминал. Сраци его от моздати энцлебис, чуэ ули моцему луба, да, меорем хрив эсарис сапчота каушириса, да, посапчота сивцис, да, да, савлетис эрткуари конфликти, да, пикропром саинтересо гамови, да, нахуй. Рато СТМ, антемис, дзаан бёври танаме дровем цейрали церс, шени танат олеби туда церен, а изустат ама отхмоз датен, ано аак туко шекунили на цар моебе бида, альвици, аму уцуравит. Ак арис эрти ганцхоевули нюанси, ара шен пирад могонеби берикнеба, митор отмоз датен цлепшими яру гавай амасакис, ак ар эртим нишуан нюанси, ром, эс эхеба адамиянс, ром элиц регионши цхоуров дада мере чамови дат пилиши, да эс ганцтеби, ром элиц ткуат айм тахурул сивце, сопел, Сехеба Дамере, Калак Танкуа там есть интегрированный. Цилад нам дали историю без Кребулия. Эртгуари, Хадиарис, Трагулиан, Беби, Тицила, да, себе, Сикудилис, да, Сичоцклис, Эртгуари, Шечи Деба, Маграм, Сабол, Джамши, Бунебривия, Хуэла Цигнидан, да, Цигнис, Пункция Цесарис, Чуэнда Гамовидан, от Сасаргеблу, Амбеби, да, Чуэнту се ставит от Рагат Сасаргеблу, Шейлебам, Гитхоли, Тусакат, Сиос, Нахут. Эцитали, апробире Булиеру, Рудеса Цицереба, цели, да, саинтересу цигни, холтвис интересы биян холме кинематографистеви, да, залиях шират режиссерები. Ам цигнан дагавширебит куак, макус, рамдени, ме, кей, джерджиробит, деталевс,
ვერ გეტყვით, მაგრამ რამდენიმე რეჟისორს აქვს უკვე ინტერესი, რაც შეეხება პირველ წიგნს, იქ ცოტა რთულია კინოს გადაღება, იმიტომ რომ ესეები არის და შესაბამისად თქვათ ამ თვალსაზრისით რატო იმერული ესკიზების ასევე ხო, აი ეს გასაინტერესო ის არ არის სიუჟეტი მეტი. აქ არის ეს მოგონებები, ბებია ჩემზე, ბაბუა ჩემზე, ოჯახის წევრებზე, სხვების ოჯახის წევრებზე, ოღონ ცოტა უფრო მხატვრულ სტილში და ახალ გამოვიდა სხვა წრიორის ახალი ტირაჟი კიდევ ერთხელ და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ავტორებს გვაქვს რაღაც ვალდებულება სოციალური თვალსაზრისითაც და რახან თქვა ამ ტირაჟმა გადააჭარბა უკვე ქართულ რეალობაში რაღაც ყვარს, მე ჩავთვალე თავი ვალდებულად, რომ თქვათ ჰონორარის ნაწილი, რომელიც ამ შემთხვევაში ამ წიგნიდან წამოვიდა და უკვე გადარიცხულიყო ლეიკემიის დაავადებულთა ფონდში და საწი რამდენი ტირაჟიც გამოვა ზევიდან, ყველა გადაირიცხება ამ მიმართულებით, ამიტომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დაუკავშიროთ აუცილებლად რაღაც რაღაცეები, თორემ სხვანაირად ვერ გადაურჩებით ჩვენ და ვერ ქვემოთ. ეს წიგნი ამ წუთას თუ არ ვწდები 3000-ით, მაგრამ გურულდღურები 20000-ს გადაცდა უკვე და ამიტომ იმ წიგნს აქვს, იმ წიგნს აქვს ამის ფუფუნება და მე ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება მეტი ქართველი ავტორი ხელოვანი ჩაერთოს სოციალურ ცხოვრებაში. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ განყენებულად ვიყოთ სადღაც, ეს ადამიანის უფლებაა ბუნებრივია, მაგრამ მაინც ერთმანეთს. ეს გურული ბიჭის ეხლავე მოქცემ, ეს გურული ბიჭის თავგადასავალი, ერთი მხარე, ერთი მხრივ თბილისის სტუდენტური ქალაქი, დედის წერილები და მეორე მხრივ სიკვდილზე და სიცოცხლეზე დაკვირვება, სიყვარულთან გაუცხოება და ვერახტენილი ოცნებები და ასე შემდეგ. თქვენთვისაც გამოვაგზავნი მე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დამავალი წიამოვნებით წავიკითხავ. რეცენზია რატო არ არის? ანუ წინა სიტყვა უკვე არის. არის, ვინ დაგიწერა? ერთ კრიტიკოსი გაგალომიძე, რომელიც არილში და ლიტერატურის ინსტიტუტში მუშაობს და მისი რეცენზია არის წინა სიტყვაობად წარმოდგენილი. მე სხვათა შორის მივესალმები, როდესაც წიგნი გამოდის ესეთი პატარა ფორმატით რბილ ყდაში, იმიტომ რომ მისჩენია, რომ იყოს უფრო იაფი და მოხერხებულად წასაკითხი, ვიდრე იყოს ძალიან ინგლისტურირებული. ხო, ხო, თუნდაც არ გიმძიმებს ხო ჩანთას. ვიდრე იყოს მაგარი ყდა და შემდეგ ფასი იზრდება, ფასი ზრდის სხვათა შორის სწორედ რომ გამოცემა. ეხლა გაიზარდა სხვათა შორის წიგნების ფასები, იმიტომ რომ დოლარის კურსმა გამოიწვია ეგზაკტი დოლარით ყიდულობენ ქაღალდს და შესაბამისად ეს თვალსაზრისით ცოტა გართულდა საგამომცემლო ბიზნესი, მაგრამ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში მე გარკვეულწილად მაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ საბჭოების წევრი ვარ, საგამომცემლო ბიზნესი კავკასიაში, თუ თქვენ დანანებით ამბობდით, თქვათ სამხედრო საკითხზე პირიქით ამბავს, პირაქეთ არის, ანუ ყველაზე უფრო წარმატებული ბიზნესი გვაქვს, ბარემ 10-15 წლით ვასწრებთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებს, კარგი იქნება თუ ისინიც განვითარდებიან, მე მაქვს მათთან ან აქტიური კონტაქტი, ძალიან ხშირად ჩავდივარ ჩემს კოლეგებთან ბაქოშიც და სომხეთშიც და ის აერევანშიც და ისინი მართლა შურის თვალით შემოგწერიან, იმიტომ რომ ერთია განათლების პრობლემები, რაც გვაქვს ხადია, მაგრამ თვითონ აი მხატვრული ლიტერატურასთან დაკავშირებული ბიზნესი არის ძალიან წინ ჩვენთან, იმიტომ რომ ფრეში თუ არა კვირაში 3-4 ახალი გამოცემა გამოდის, რაც ძალიან სერიოზულია. საბჭოთა კავშირის პერიოდში საქართველო ითვლებოდა ერთ-ერთ ყველაზე ძალიან სერიოზულ ქვეყნად, სადაც მოსახლეობა ყველაზე მეტს კითხულობდა. ახლა გამეხარდა, რომ აი სადიყო მაშინ კომპიუტერი და ინტერნეტი. სადიყო, მაგრამ არც მას ჰქონდა მაშინ არც კომპიუტერი და არც ინტერნეტი და რა ხდება, აი კარგია, რომ აი ჩვენ აქ ცოტა თულად გვაქვს საქმე, თქვენ სწორ საკითხს მიადეკით, ერთია წიგნების გამოცემა და მეორეა რამ ენად განათლებულია, ვთქვათ, განსაკუთრებით ახალი თაობა. მე სხვადასხვა უნივერსიტეტში კითხულობ ლექციას და სხვადასხვანაირად არის საქმე. თუ ჩვენ ვთქვათ, დასა პროცენტულ მაჩვენებელს ავიღებთ, თლად დრამატულად სიტუაცია არ არის, ახალგაზრდები კითხულობენ, მაგრამ ამ პროცენტული მაჩვენებლის უარყოფით მხარეს, ამ დაახლოებით აი 60%-ს, რომელსაც კითხვა არ უყარს, კატასტროფული მდგომარეობა. ანუ მაგალითად შოთა რუსთაველი, რომელიც არის ჩვენი გადაცემის დღევანდელი ძირითადი თემა, შეიძლება მათთვის იყოს მაგალითად რომელიმე ქასული საუკუნის ერთ-ერთი ავტორი და რომ უთხრა ესე მოტყუებით, რომ შოთა რუსთაველი იყო აი ამ თბილისთან ახლო რუსთავიდან და ცხოვრობდა და იყო მწერალთა კავშირის თავმჯდომარე, ისინი დაიჯერებენ. მე ჩამიტარები ასეთი ექსპერიმენტები არის. არა, არა, გიორგი, ეხლა ერთი კურიოზი და მომიწონა. ჩამიტარები და
სამწუხაროდ ეს იმ წუთას და შეიძლება ახლაც სასაცილო ამბავია, მაგრამ საბოლოო ჯამში სასაცილო ამბავი არ არის, მიგვიღია თან ცუდი შედეგი. ზუსტად აი ესეთი კურიოზი უნდა მოვყვე ახლა, ამის წინ მეგობარი მიყვება, უსმენდა მანქანაში რადიოს და წამყვანი სრული სერიოზულობით ყვება, რომ არსებობს ესეთი ტაბუ დადებული წიგნების სია და ერთ-ერთი არის, ეხლა ყურადღებით, მორავიას თამაშები არის ჩუჩერები ფიქრებს, მაგრამ თამაში ჭვავის ყანაში. ანუ შესაბამისად ალბერტო მორავიას ალბათ ჩუჩერას გულისხმობდა, მაგრამ ჯეროსელი ჯერის თამაში კიდევ ცოტა სხვა კატეგორია, მე უფრო სხვა კატეგორია რადიოში რომ ამას გამოაცხადებ, ნუ ეს არ ხომაა და სასაცილოა, მაგრამ ისეთი რა რედაქტორმა დაწერა შეცდომა და შემდეგ სამყარო არა ესეც სხვათაშორის ესეთი პირადი კითხვა თუ შეიძლება მომიტევეთ, მაინც თამაშები თუ აურზაური ჭვავის ხანაში თუ კდის პირზე? იცი რა, უფრო ის კითხულობდი ამ წიგს სამწუხაროდ. ორი თარგმანი არსებობს, ორი თარგმანი არსებობს, არის ძველი თარგმანი ჭელძის ახალი ჯუმბურიძის, უფრო ზუსტი არის ახალი. კლდის პირას ჭვავის ხანაში, მაგრამ ჩემს ხურს მაგალითად უფრო ადვილად და შეჩვეულად თამაში ჭვავის ხანაში ხდება და მე რახან პირველად ასე წავიკითხე. აზრობრივად უფრო ის არის. ორივე აზრობრივად ორივე მისაღებია. მეტნაკლებად ორივე თან ხდება, მაგრამ ზუსტი თარგმანი არის კლდის პირას ჭვავის ხანაში. ზუსტი თარგმანი ესეა ნამდვილად, მაგრამ როგორც გუგულის ბუდეზე სხვა გადაფრინდა და ასე შემდეგ და არა გუგულის ბუდეზე ვიღაც გადაუფრინა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ანა აი ახლა გვანც ამბობა, რომელმაც თავიდან თარგმნა სტეინბეკი და იქ არის უკვე თაგვების და კაცების შესახებ, ძველ თარგმანში ამბავი თაგვთა და კაცთა. გვანცას თარგმანი ძალიან მაგარი, უბრალოდ ჩემთვის ის ძველი სათაური უფრო ახლოს არის ხურთან. და რახან ვახსენეთ, შოთა რუსთაველი 2016 წელი იუნესკომ გამოაცხადა რუსთაველის კეისბათ. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება. თუ კი ჩვენ მე ყოველთვის ვამბობ საზღვარგარეთაც და ყველა ჩემს კოლეგებთან შეხვედრისას, თუ კი ჩვენ გვაქვს რაღაც ესეთი სიმბოლური პასპორტი, პასპორტი მარტო ის არ არის, სად ჯიბეში გვიდევს, მსოფლიოსთან სალაპარაკო, ასეთი ნამდვილად არის შოთა რუსთაველი. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ბრენდი, ვილაპარაკოთ თანამედროვე სიტყვებით, მათთვის გასაგები სიტყვებით, რომელიც ქართველ ერს შეუქმნია. ეს არის ნამდვილად საამაყო, ყოველგვარი პათეტიკის გარეშე, ყოველგვარი ვთქვათ რაც მაგრები ვართ ქართველების გარეშე, უკიდურესად საამაყო ამბავი. მეტიც, დღეს ქართველოგიური სკოლების დიდი ნაწილი სამწუხაროდ არის დახურული. და ამ ფონზე შეიძლება ითქვას, რომ შოთა რუსთაველი არის ძალიან დაჩაგრული ავტორი, იმიტომ რომ ის არც ერთ შემთხვევაში არ ჩამორჩება არც დანტე ალიგიერს, არც ჰომეროს, არც შექსპირს, არც ერთ რიგ შემთხვევებში თუ არ აღემატება. უბრალოდ მას არ გაუმართლა რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი ის, რომ ჩვენ ვიყავით სულ კოლონიალური პოლიტიკის ნაწილი და შესაბამისად მეორად ქვეყნად აღვიქმებოდით და აქედან გამომდინარე აი ამ ტექსტის გატანა იყო ძალიან რთული. გატანის შემთხვევაშიც საქმე ჰქონდა ძალიან მაღალი ოსტატობის პოეტურ ნაწარმოებთან, რომლის თარგმნა ასევე არის ძალიან რთული. გულისხმობ ლექსის ლექსად გადატანას, ნუ შეიძლება შინაარს და იდეა გადაიტანო. ამიტომაც აი ამ ორი მიზეზის გამო შოთა რუსთაველს არ გაუმართლა, რომ ის არ შედის დღეს თქვათ ტოპ 10-ულში მსოფლიო ავტორების. რა თქმა უნდა შედის, მაგრამ არ შედის რაღაც ენციკლოპედიებში და სხვა სახის ქრესტომატიებში. ამიტომაც ჩემი თქვენი ახლა რომ გადაცემას აწყობთ, ეს არის ძალიან კარგი და სხვა დანარჩენი ადამიანების ფუნქცია და მისია ის არის, რომ მაქსიმალურად აგრესიულად კარგი გაგებით მივაწოდოთ აი ამ ტიპის ინფორმაცია ჩვენს უცხოელ კოლეგებს და არა მხოლოდ უცხოელს, თქვენ რანს სწორად აღნიშნეთ წეღან, პრობლემა იმაშია და ის გახლავთ, რომ ჩვენთანაც არ ვიცით და ამ ადამიანის შესახებ სწორად ჯერთი სკოლაში გვაქვს პრობლემები, ცოტა უცნაურად დასწავლიან, მაინდამაინც რაღაც საზეპიროებს ტენიან და საზეპირო ცუდი არ არის ზოგადად, იმიტომ რომ ტვინს ავარჯიშებს, მაგრამ ასე დაწყება ხუსტ ყავსნის არ არის სწორი. ამიტომ
გაცრავად დავიწყოთ ჩვენი თავით, დავიწყოთ გაცნობიერებით, იმით რომ ჩვენ ვართ რუსთაველის ქვეყნიდან, სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ავტორის ქვეყნიდან, რომლის სახელიც უნდა იყოს ნამდვილად საამაყო ჩვენთვის და საამაყობა უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ უნდა გავათვალისწინოთ ყველაფერი, რაც იქ არის, თორე ისეთ ყველა რომ დავჯდე და სუფრაზე ვიძახოთ ეს საკითხი. ასე ვახსენეთ, რომ წლევანდელი წელი იუნესკომ გამოაცხადა შოთა რუსთაველის სახელს, რას გულისხმობს აი წლის კი ბატონო, თუ დასაჯდე მის რუსთაველოგი არ ახარ, მაგრამ იქნებ გაქვს ინფორმაცია მართლაც და რამ ძართულად გადასათავ აი მართლაც და ვეთქის ტავსის გადათარგმნა არის უმძიმესი და უთულესი საქმე. მაგრამ ნებისმიერისთვის კითხვა რთულია და ეხლა თავზე კიდე რთული. მაგრამ მე რა მაინტერესებს, თუ არის ინფორმაცია რამდენ ენაზე არის ნათარგმნი და საერთოდ როგორ შეგვიძლია ჩვენ დავამატოთ ან დავაინტერესოს თარგმნელები? ენაზე არის გამოცემული ვეფხვის თავსან ჩინურზე ხუთი თარგმანია, რაც არ უნდა უცნაური იყოს, არ არის გამოცემული ბერძნულად. არა, ცოტა უცნაურია ეს ამბავი, თუმცა რაღაც წინაპირობები ამას აქვს. და შესაბამისად ამ თვალსაზრისით პრობლემები ჩვენ არ აგვაქვს, რომ ეს ტექსტი თარგმნილი არ იყოს. არსებობს რამდენიმე თარგმანი, მათ შორის ინგლისურ ენაზე დაწყებული უორდროპიდან დასრულებული კეთრინ ვივიანით და ასე შემდეგ და შემდეგ სულ ახლახანს გამოვიდა ასევე ერთ-ერთი ძალიან საინტერესო თარგმანი. ჩვენ გვჭირდება აი ამ უკვე არსებული თარგმნილი ტექსტების სწორად მიწოდება უცხოელებისთვის. ამიტომაც ახლა ჩვენ გადავწყვიტეთ მაგალითად რომ თქვენ ეკითხეთ რას გულისხმობს ეს ყველა. ეს გულისხმობს რაღაც აქტივობებს პერიოდულად, რომელიც უნდა იყოს შეხსენება სწორედ მის სახელს. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ქართული წიგნის მუზეუმს, სადაც დიდი სტენდი იქნება დათმობილი შოთა რუსთაველისთვის და ყველა ის თარგმანი, რომელიც არსებობს და იარსებებს, იქნება ერთ წარმოდგენილი. ამიტომაც აი სწორედ ამ სახით, ამ გადაცემების სახით, სხვა ტიპის ამბებით და ასე შემდეგ ჩვენ უნდა მოვახერხოთ და შევახსენოთ რუსთაველის სახელის საზოგადოებას აქტიურად. აბსოლუტურად გეთანხმებით, ჩვენ შემოგვიერთეთ და კიდე ორი სტუმარი, გამარჯობა. გვანცა ჯობავა, საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის თავმჯდომარე და ასევე მწერალი გიორგი არაბული, ხო თუ არ ვცდები? გამარჯობა. და ჩვენ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვან თარიღზე, ანუ რუსთა რუსთაველის წელია მოცხადებული, მაგრამ ჩვენ გვინდა ახლა გადავიდეთ უკვე თქვენს თემაზე. 24 თებერვალს საქართველოსში პირველად აღინიშნება წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღე. რას ნიშნავს ეს? ანუ ყველა უნდა გამოვიდეს წიგნით და საჯაროდ ვიკითხოთ? სელფი მაინც უნდა გადავიდეს წიგნს კითხვით. მოგესალმებით. 24 თებერვალი ნამდვილად არის წიგნის საჯაროდ კითხვის მსოფლიო დღე. 2010 წელს დაარსდა ლიტვოლდი, არის ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია და საქართველოს წელს პირველად შეუერთდება ჩვენი ასოციაციის ინიციატივით. ცხადია, ადამიანებს ნებისმიერი საშუალებით შეუძლიათ აღნიშნონ ეს დღე, თუმცა ჩვენ ასოციაცია ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ჩვენ შევიტანოთ წვლილი და მიმართულება მივცეთ საზოგადოებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა აღინიშნოს. მთავარი ფოკუსი ჯგუფი ამ დღეს არიან მოსწავლეები, არიან სტუდენტები, ვიზეც ყველაზე მეტად არის გათვლილი ეს დღე, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ წიგნის კითხვის პოპულარიზაცია მოახდინოთ პირველ რიგში აი ამ საზოგადოებაში, ბავშვებში, მოსწავლეებში, სტუდენტებში. და ამასთან დაკავშირებით გეგმავთ ძალიან ბევრ ღონისძიებას. უშუალოდ 24-ში, აი მაგალითად გიორგის ჩართულია და მეორე გიორგის ჩართულია. ეს არ იქნება მხოლოდ თბილისის მასშტაბით. იქნება ქუთაისში მიდის გიორგი, მაგალითად ქუთაისის უნივერსიტეტში შეხვდება სტუდენტებს. ასევე იგეგმება ახლა ბათუმში, დაგეგმილია უკვე ზუგდიდში, თელავში. თუმცა ეს არის ის, რასაც სადაც ჩვენ უშუალოდ გეგმავთ. მაგრამ ამას გარდა ჩვენ ყველას მოუწოდებთ სკოლებს უკვე მივმართეთ სათითაოდ სკოლებსაც, უნივერსიტეტებსაც, რომ მათაც შეუძლიათ რომ საკუთარი ინიციატივით თუნდაც ადგილობრივი მწერლები მოიწვიონ, თუნდაც მათთვის საყვარელი წიგნები წაიკითხონ ამ დღეს. არა აქვს ამას მნიშვნელობა, მთავარია რომ ყველა აღნიშნოს. თუმცა აი უფრო მეტად მასშტაბურად თბილისის სკოლები გვაქვს ათვისებული, გიორგი არაბული მაგალითად მიდის კლასიკურ გიმნაზიაში, თუმცა თბილისის მასშტაბით
ამჟამად უკვე 20-ზე მეტი სკოლა შეთანხმებული. განათლების სამინისტრო ამ პროცესში არა, ჩვენ მხარდაჭერი არის თბილისის მერია და კულტურული ღონისძიებების ცენტრი, ვინც უშუალოდ ხარს უჭერს ამ პროექტს. და აი ესეთი ღონისძიებები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ასევე, ჩვენ გეგმავთ, რომ დღის ბოლოს უკვე 7-ის ნახევარზე მწერალთა სახლში გვქონდეს შემაჯამებელი ღონისძიება, სადაც თავს მოიყრის ის ყველა იქნება ეს ორგანიზაცია, წიგნის კლუბი, ბიბლიოთეკა, არ ვიცი სხვა სხვა ტიპის ბიბლიოთეკებია. ყველა ვინც ჩართული იყო ამ დღის აღნიშვნაში, დღის განმავლობაში, ყველა თავს მოიყრის, ანუ მოყვებიან სად რა მოხდა, როგორ შეხვდნენ, როგორ აღნიშნეს ეს დღე და გარდა ამისა დაწესდება ასეთი ტრადიცია ჩვენი ასოციაციის ინიციატივით, რომ ამ დღეს ყოველწლიურად გამოვლინდება წლის წიგნის ქომაგი. ეს იქნება ადამიანი, რომელიც მთელი ერთი წლის განმავლობაში აქტიურად იღწოდა იმისთვის, რომ მოეხდინა წიგნის პოპულარიზაცია საქართველოში. როგორ უნდა გამოავლინოთ მეგრე ეს ადამიანი? ანუ ვინ შეიძლება რომ იყოს? სხვადასხვა ტიპის ადამიანი, ძალიან ბევრი კრიტერიუმი არსებობს იმისთვის, რომ გავიგოთ ვინ იყო ყველაზე აქტიური წლის განმავლობაში. ჩვენ ამას მოდმევათ ვადევნებთ. როგორ შეიძლება პროფესორი? იქნებ თქვენ, მე ძალიან დიდი ქომაგი ვარ წიგნში, მაგრამ არ მგონია მე დამაჯერდება. აი, ქომაგი. რა უნდა გავაკეთოთ? ბევრი წიგნი უნდა შევიძინოთ. არა, შეძენაზე ნამდვილად არ არის პირიქით, თქვენ უნდა იმუშაოთ იმაზე, რომ საზოგადოებას აკითხოთ. აი, რასაც ახლა აკეთებთ ალბათ ეს. შეაყვაროთ. არა, მე ვიცი ვის ეკუთვნის ეს პრემია. ამ ნომინაციაში შედის. სავარაუდოდ, აი ახლა ეს რასაც არ გააკეთებდნენ. ანუ გადაცემაში, ანუ ტელევიზიით პოპულარიზაცია. ესაც შედის ტელევიზიის პოპულარიზაცია. მე ვიცი ვინ უწევს ყველაზე მაგარ პოპულარიზაციას წიგნს საქართველოში. ეს არის გოგა ჩანადირი. მე რომ მკითხო, ნამდვილად ერთგულესი კომაგია. თან ბევრი ის ყავს, ასე ვთქვათ, ფოლოვერი და შესაბამისად არც დათო ჩამორჩება ტურაშვილი. არა. აი, ცირა დათო მაინც უფრო დაინტერესებულია, იმიტომ რომ არის წერა. აი, უფრო გარე ხალხი. ხო, ანუ დაინტერესებული პირია და გოგა აბსოლუტურად უკერძოებულია, იმიტომ რომ ის არის ფოტოგრაფი და ყველგან შე თუ გაქვს ნანახი რამდენი ფოტო აქვს დადებული, ვისაც კითხულობს ან ლიტერატურულ ჩვენს დაყვება ხოლმე, მე რო სოფლებში ბიბლიოთეკებს ხსნი და ვაღდგენ, გოგა დაყვება და ძალიან ხშირად იღებს და ესე თავისი ფეისბუქით აშუქებს ამ საკითხს. გიორგის მინდა მკითხო, გიორგი არაბული არის ახალგაზრდა მწერალი, თქვენ ამ ღონისძიებას ამ დღეს 24 თებერვალს აი საჯარო კითხვის დღეს გამოიყენებთ როგორც თქვენი შემოქმედების გაცნობას, ესე ვთქვათ, საზოგადოებისთვის, მოსწავლეებისთვის, თუ უბრალოდ წიგნის პოპულარიზაციას ემსახურებით, ანუ როგორ ამ საქმეს ემსახურებით, ესე ვთქვათ? თვითონ ეს პროექტი ალბათ ეს აქცია ერთგვარი ემსახურება წიგნის პოპულარიზაციას. მე ამ შემთხვევაში მაქვს ესეთი იდეა, მიმართულება, რომ ვკითხულობ თანამედროვე ქართულ პოეზიას პირველ გიმნაზიაში. აქ შეიძლება რა თქმა უნდა რამდენიმე ჩემი ლექსი წავიკითხო, მაგრამ უფრო აქცენტი მაქვს თანამედროვე ქართულ ლიტერატურაზე. წავიკითხავ ასე პროზიდან ნაწყვეტებს და პოეზიას ავტორების, რომლებსაც ნაკლებად ისნობს დღეს საზოგადოება, მით უმეტეს მოსწავლეები და გავაცნობ მათ, რომ დაინტერესდნენ, მოიძიონ ეს ავტორები და წაიკითხონ, იმიტომ რომ გონია ჭირდება თანამედროვე ქართულ ლიტერატურას პოპულარიზაცია. და ეს თვითონ ეს პროექტი თუ კიდევ ვთქვი, აქცია საშუალებას გვაძლევს ავტორებს სამას. აი ეს წიგნის საჯარო კითხვის დღე. როგორც მე წავიკითხე იმ ეს ინფორმაცია და ეს თქვენს Facebook-ის გვერდზე, 100 ქვეყანა მონაწილეობს, ანუ 24 თებერვალს 100 ქვეყანაში ჩატარდება ეს დღე და სადღაც 31 მილიონამდე იღებს მონაწილეობას, ხო? აი ესეთი საკმაოდ დიდი ციფრებია. კი ბატონო, ნამდვილად დიდი ციფრია და ძალიან საინტერესოა ის, რომ მხოლოდ 2010-ია დაარსებული და აი ესე უცებ გადაედო მთელ მსოფლიოს. არ გვიარო ძალიან. და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ჩართულობა თუნდაც? რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, ჩვენ ოფიციალურად მათგან მოვიპოვეთ ამის უფლება, რომ მათი ქოლგვის ქვეშ ჩატარდეს ჩვენი ღონისძიება და თუნდაც ლოგო ჩვენი, რაც არის ყველაფერი მათგან მომდინარეობს და მათ საფუძველზეა გაკეთებული. ჩვენ ამ ღონისძიების ჩატარების შემდეგ უკვე ვართ ანგარიშვალდებული, რომ გარკვეული ანგარიშვალდებული
გარიშებით წარუდგინოთ, როგორ ჩატარდა, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას, რომელიც მონაწილეობს, აძლევენ სრულ თავისუფლებას, რომ ისე დაგეგმონ ეს დღე, როგორც მათ წარმოუდგენიათ და მათ უნდათ. უბრალოდ ჩვენ შემდეგ, რა თქმა უნდა, ამის შესახებ ყველაფერს ფოტო მასალა იქნება, ვიდეო მასალა თუ ასე შემდეგ აუცილებლად მივაწვით. ჩვენ მოვიფიქრეთ ერთი ესეთი ძალიან პოპულარული მეთოდი, ეს არის ვიდეო მიმართვები, რომელსაც ახლა წერთ, წერემწერლები, ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ ყველა რადგანაც წელს პირველად ტარდება და ნაკლებმა ადამიანმა იცოდა ამ დღის შესახებ, აი ეს მეთოდი გამოვიყენებთ. ვიდეოში ყველა ამბობს, რომ ეს არის 24 თებერვალი წიგნის კითხვის დღე და უერთდებიან თავიანთი ან მათ მიერ დაწერილი ან მათთვის აყვარელი ტექსტით. ძირითადად არიან მასწავლებლებიც, მოსწავლეებიც, მწერლები, მაგრამ მე პირადად ძალიან მინდა, რომ უფრო ესეთი საზოგადოებისთვის ცნობილი სახეებიც მეტად ჩაერთნონ ამ აქციაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილად ჩვენი ქვეყნის საქმე და ამიტომ მათაც კარგი იქნება, რომ მისცენ მაგალითი საზოგადოებას იმის, რომ წიგნის კითხვა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. და უკვე დრო იწურება ჩვენი სამწუხაროდ და ბოლო კითხვა მაქვს ძალიან მოკლე. ხო არ არის გათვალისწინებული რაიმე აი ესეთი ძალიან პოპულარული აქცია, ოდესაც სპეციალურად რაღაცა დღისთვის აწესებენ სპეციალურ ფასდაკლებებს თუნდაც წიგნებზე, ხო? და ჩვენ ვიცით რა ხოლმე რიგები დგება, ოდესაც მთელი ღამე იყიდება რაღაცა წიგნი, რომელიც დღეს 20 ლარი და უცებ და 5 ლარად გაიყიდება, ხო? ეს მსგავსი აქციები ხო არ იგეგმება ამ დღისთვის 25-ის? რაღაცა მეტი სტიმული გვექნება, ხო ჩვენ? გამოვიდეთ ჩვენ ხარასაც ვაკეთებთ ხოლმე ფესტივალებს, თუნდაც წიგნის დღეს, რომელიც 23 აპრილს აღინიშნება. ეს ძირითადად არის ხოლმე ფასდაკლებებზე, წიგნის გაყიდვაზე და ოდესაც ჩვენ გადავწყვეტთ ამ ღონისძიების ჩატარება, მაშინ რაღაცნაირად უფრო პრიორიტეტული იყო, რომ ამ შემთხვევაში გაყიდვებზე ნაკლებად გვეფიქრა რამდენადაც უფრო მეტად თანამედროვე ქართველი წერლების პოპულარიზაციაზე, იმიტომ რომ სკოლებში, უნივერსიტეტებში ნაკლებად იცნობენ. ეხლა უკეთესი მდგომარეობა, მაგრამ მაინც ჭირდება ამ წერლებს, ვინც დღეს წერს, რომ აჩვენ არ დამთავრებულ ვართ ილია ჭავჭავაძეთი რა და იმის შემდეგაც დღეს ძალიან ბევრი და კარგი რამ იქნება. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში არის პირველასაც ეს, რომ ქართველი ავტორები მივიდნენ მოსწავლეებამდე, სკოლებამდე და უმცროსთაობამდე. ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. მაშინ ასე 24 თებერვალს ყველანი წიგნით ხელში გამოვიდივართ. მე ახლა გიორგის მირცენა. არ იქნება თუ არა მარტო 24 თებერვალს წავიკითხავ. ხო, ეს არის უკვე ჩემი წიგნი და შესაბამისად მინდა რომ მომიწეროს ხელი გიორგის გადავცემ, თქვენ წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ კი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ დაგიბრუნდებით აი ესეთი საინტერესო თემით. დაალაგეს სახლის სიამოვნები, ხო წარმოუდგენელია და რატომ მეღურათ? წარმოიდგინე, რომ ოდესაც საქმე ეხება სუფთა სამყაროს, მაშინ სახსაც სიამოვნებით ალაგებ. მექანიკურ ძიძას კი ვიქირავდი, რომ ის თვითონ დაალაგებდა. მექანიკო? რა თქმა უნდა. დაგვეროდეთ. არ გადართოთ.